ბატონო ლევან, წინა საარჩევნო პერიოდი აქტიურ ფაზაში შედის და ახლა ალბათ განსაკუთრებით დიდი არის ყურადღება იმის მიმართ, თუ ესა თუ ის პოლიტიკური პარტია როგორ აწარმოებს საარჩევნო კამპანიას, რომ არ ქონდეს დარღვევების ადგილი და არჩევნები ჩატარდეს დემოკრატიულ პირობებში და რომ ყველაფერი კანონი იყოს სრულად დაცული ნებისმიერი პოლიტიკური ძალის მიერ. Თქვენ მიმართეთ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას და აუდიტის სამსახურს ლევან ვარშალომიძის საარჩევნო კამპანიის ერთ-ერთ ნაწილთან დაკავშირებით. Კონკრეტულად რომ მიცხრეთ, რაზე ალაპარაკი? Კი ბატონო, ანუ ეს ეხება იმ პროექტს, რომელსაც ახორციელებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა აჭარაში, კერძოდ ბათუმზე არის აქ საუბარი. ეწოდებული სოციალური საცხოვრისის პროექტი არის ჩვენ ამ ხელშეკრულებიდან, რომელიც გაფორმდა და ფორმდება პარტიასა და ამორჩეულ შორის მოსახლეობას შორის. ვიგებთ, რომ ეს არის ასე ვთქვათ პროექტი, რომლის ფარგლებშიც ერთიანი ნაციონალური მოძრაობა აპირებს, რომ სახლები აუშენოს ამ ადამიანებს. Და ნუ ამ ხელშეკრულებას თუ შევხედავთ, ეს არის პარტიასა და კონკრეტულ ადამიან შორის აღმოჩენილ შორის დადებული ხელშეკრულება და იქ რეალურად მოცემულია პირობა, რომ მათი არჩევნების გამარჯვების შემთხვევაში მოხდება 4 წლის განმავლობაში აი ამ ბინით, ასე ვთქვათ, საცხოვრებელი სახლით უზრუნველყოფა კონკრეტული ადამიანებისა. Ჩვენ მივიჩნევთ, რომ აქ არის გარკვეული საფუძველი იმისა, რომ დაინტერესდეს შესაბამისი ორგანოები, ცენტრალური საარჩევნო კომისია და აუდიტის სამსახური, თუ საჭირო გახდა მთავარი პროკურატურაც ამ კონკრეტული შემთხვევით, რადგანაც ეს ფორმა, თქვა, ამომრჩეველთან ურთიერთობის შეიძლება შეიცავდეს ამომრჩევლის მოსყიდვის ნიშნებს, ხო? ანუ ამ შემთხვევაში ეს იგი ლაპარაკი არის ხელშეკრულებაზე, რომელიც გაფორმდა, თუ საუბარია, თქვა, დაპირებაზე, რომელსაც ნაციონალური მოძრაობის პირველი ნომერი აძლევს ამომრჩეველს. Უფრო მეტად ხელშეკრულებაზე, ზოგადად, რა თქმა უნდა, დაპირება არ ეგზალება საარჩევნო სუბიექტს, პოლიტიკურ პარტიას, მის წარმომადგენელს, ანუ ამომრჩეველს, რა თქმა უნდა, უნდა დაპირდნენ ისინი გარკვეული პროექტების განხორციელებას. Უბრალოდ აი ეს ფორმა და შინაარსი, ასევე რაც იყო ჩადებული ამ კონკრეტულ ინიციატივაში, გარკვეულ კითხვებს აჩენს. ჩვენ ასე ვფიქრობთ ყოველ შემთხვევაში. ანუ თუ ჩვენ შევხედავთ ამ ხელშეკრულებას, ეს არის, თქვა, პარტიასა და ამომრჩეველ შორის დადებული ხელშეკრულება. იქ არსა დაწერია, რომ ეს რაღაცა ბიუჯეტის ხარჯზე უნდა განხორციელდეს, ისინი რომ მოვლენ, ან რაღაც ბიუჯეტის რომელიმე მუხლიდან დაზოგავენ მუხლში და მეორე მუხლიდან ასე თქვა დააფინანსებენ ამ აქტივობას. ანუ ესეთი კონკრეტული საკითხები არ არის გაწერილი ამ ხელშეკრულებაში და თავისუფლება რჩება, რა თქმა უნდა, ამორჩეულს ალბათ დარჩებაში და შეიძლება რომ ეს გარიგება რაღაც პარტიასა და ამორჩეულს შორის და შეიძლება საერთოდ არ განიხილებოდეს ის გეგმა, რომ მათი გამარჯვების შემთხვევაში მოხდება რაღაცა ბიუჯეტის ხარჯზე ამის გაკეთება. ამიტომ თუმცა ვარშავაში აცხადებს, რომ შენებლობა ადგილობრივი ბიუჯეტის და დონორი ორგანიზაციების დახმარებით უნდა მოხდეს და რომ პროექტი 120 მილიონი დოლარის ღირებულებისაა. კი ბატონო, ეს არსად აწერია ხელშეკრულებაში, რა თქმა უნდა, ხო? კარგი იქნებოდა, რომ უფრო დეტალურად გაწერილიყო ეს ყველაფერი და მიეცათ ისეთი ფორმა, რომელიც იქნებოდა სწორედ აი ამ ჩაჯდებოდა ამ ჩარჩოში, რაც წინასაარჩევნო დაპირებას უკავშირდება, ხო? ანუ ჩვენ როცა საუბრობთ ამორჩეულის მოსყიდვაზე, იქ არის დათქმა, რომ ამორჩეულის მოსყიდვას არ შეიძლება ჩაითვალოს ისეთი დაპირება, რომელიც უკავშირდება ცენტრალური ან ადგილობრივი ბიუჯეტის განკარგვას, ხო? ანუ ეს ვიცით, რომ იყო ასეთი, ასე ვთქვათ, კომუნიკაცია ერთიანაციონალური მოძრაობის მხრიდან, რომ ეს უნდა დაფინანსდეს ბიუჯეტიდან, მაგრამ ჩვენ რო წარმოვიდგენთ ეს პროცესი, შეიძლება რომ მიდის ამორჩეველთან კონკრეტული პარტიის წარმომადგენელი და ხელშეკრულებას უწოდებს, კითხულობს ეს ადამიანი ხელშეკრულებას, ამას გარკვეული იურიდიული ძალაც აქვს, რა თქმა უნდა, ორი იურიდიული პირი უდევს ფაქტობრივად ფიზიკურ პირის ხელშეკრულებას, რა თქმა უნდა, და სადაც აწერია აი ეს დეტალები, ხაზე ჩვენ საუბრობთ, რა თქმა უნდა, შეიძლება აღიქმებოდეს ამორჩეველის მიერ როგორც მისი ხმის, ასე ვთქვათ, ყიდვის მცდელობა. ამიტომ ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანია, რომ დაინტერესდნენ ეს უწყებები ამ საქმით, გამოიძიონ ეს საკითხები, ჩვენ რადგანაც არ გვაქვს, რა თქმა უნდა, ზუსტი ინფორმაცია და ვერ გვექნება. ამ შემთხვევაში საჭირო არის ჩასვლა ადგილზე, გამოკითხვა ადამიანების, ვინც დადო ეს ხელშეკრულება, ანუ ვისაც შესთავაზეს, გამოკითხვა ინიციატორების, რა ფორმით მოხდა ეს შეთავაზება, რა უთხრეს მათ პარტიის წარმომადგენლებმა, რას დაპირდნენ, რა შთაბეჭდილება დარჩათ. ანუ ეს ყველაფერი გამოსაკვლევი, რათა დადგინდეს რეალურად ეს სისხლ სამართლის ან ადმინისტრაციული დარღვევის ნიშნებს შეიცავს თუ არა. ან ჩვენთვის რომ საფუძველი არსებობს ამ შესწავლისთვის, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ გიცევით ფორმაში არ გვითხოვს, რომ ეს მაინც და მაინც ამ ჩვენს მოსყიდვა არის, მაგრამ აი ეს ნიშნები, რასაც უკვე მე ვახსენე და ვისაუბრე,
გვაფიქრებდნენ იმაზე, რომ შეიძლება შესაძლებელია რომ იყოს ასეთი შემთხვევა. ვაშალომიძე უკვე დაბარებული აუდიტის სამსახურში გავრცელებული ინფორმაციით ის ორშაბათს მივა და დაიწყება დეტალების გარკვევა. მე მაინტერესებს, საერთოდ მსგავსი ტიპის ხელშეკრულება დაუშვათ ამ მომრჩევლსა და კანდიდატ შორის, რამდენად ესეთი გამოცდილი პრაქტიკა, რამდენად დასაშვებია და უშვებელია და რა შემთხვევაში შეიძლება დადგინდეს, რომ იქ არის მოსყიდვის ნიშნები, ანუ რა შემთხვევაში შეიძლება იყოს ეს რაღაც კანონსაწინააღმდეგო მოქმედება. Ну, ის დამოკიდებულია ბევრ გარემოებაზე, რა თქმა უნდა. მე 4 წელია, თქო, არჩევნებს ვაკვირდებით და ჩვენი ორგანიზაცია ჩემი ხელმძღვანელობით ამ შემთხვევაში ასეთი ტიპის ხმედება არ გვინახავს. ჩვენ რაღაც ხელშეკრულება გაფორმებული იყოს კონკრეტულად პარტიას. Ну, საქართველოს მასშტაბით. საქართველოს მასშტაბით, რა. საერთოდ თქვა ესეთი მსოფლიო პრაქტიკა? არ ვიცი, ეს მსოფლიო პრაქტიკა არ შეგვსწავლია ჩვენ ხო ამ შემთხვევაში ჩვენ უყურებთ ჩვენი რეგულაციები რა არის. Და ამ რეგულაციებში რამდენად ჯდება ესა თუ ის ხმედება. ხო, ანუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ხმედება შეიძლება არ ჯდებოდეს აი ამ რეგულაციებში, რაც საქართველოში არსებობს. გარდა ამისა, თუ გავითვალისწინებთ იმ წარსულ გამოცდილებასაც, ამომრჩევლის მოსყიდვის მუხრით, ასე ვთქვათ, არის ან ნაწილი სარჯელისა მიჯილი აქვს ივანე მერაბიშვილს, ყოფილ პრემიერ-მინისტრად, ფინანსური მოძრაობის ერთ-ერთ ლიდერს, ერთი წელი სასამართლომ მიუსაჯა მას მათ შორის ამომრჩევლის მოსყიდვისთვის და ეს ეხებოდა ეს შემთხვევა დასაქმების სამინისტროს შექმნას 2012 წლის არჩევნების წინა პერიოდში და ადამიანებისთვის კონკრეტული თანხის გადახდას იდეა იყო რომ დასაქმებულიყვნენ ეს ადამიანები და ხელფასი უნდა აეღოთ, მაგრამ სასამართლომ როგორც გადაწყვიტა, ეს ადამიანები არ მუშაობდნენ და უბრალოდ იღებდნენ ამ თანხას. ანუ, როდესაც ესეთი შემთხვევა გვაქვს, რომ სახელმწიფო ოფიციალური ასე ვთქვათ, პროგრამის ფარგლებშიც კი დადგინდა, რომ ეს ჩაითვალა მოსყიდვად, რა თქმა უნდა, უფრო მეტი საფუძველი არსებობს იმ შემთხვევაში, როდესაც გვაქვს ურთიერთობა პარტიასა და ამომრჩევლს შორის და არა თქვა სახელმწიფო სტრუქტურას შორის, ხო, ის ფორმა რაც არის, თქვა, გამოყენებული ამ შემთხვევაში, აი სწორედ ამაზე საუბარი, რომ პარტია უდებს ხელშეკრულებას ამომრჩევლს, რაც ძალიან ეს, თქვა, საეჭო გარემოება არის თავისთავად და ამიტომ მნიშვნელოვანი არის აქ ბევრი დეტალი, ხო, თქვენი კითხვა, რომ ანუ რა შემთხვევაში დადასტურდება ეს, ხო, ანუ დამოკიდებულია ბევრ ამაზე, ხო, თუ მაგალითად ის ადამიანები, რომ ვინც ხელშეკრულებას აფორმებდნენ ან შესთავაზეს იტყვიან, რომ აი ამ ტიპის გარიგებას ჰქონდა მართლაც ადგილი და ოღონდ ჩვენ ხმა თქვენ ხმის სანაცვლოდ მოდი ეს დავდოთ და სახლს გაჩუქებთ, აი ამ ტიპის კომუნიკაცია თუ იყო და თქვა არ ხდებოდა მაინც და მაინც აქცენტი იმაზე, რომ რაღაცა ბიუჯეტის ამა და ამ მუხლში რაღაც გამოვათავისუფლებთ თანხებს, დავზოგავთ გარკვეულ თანხებს, ვთქვათ, რაღაც შევამციებთ კადრებს ან რაღაც და ამის საფუძველზე მოგვეცემა ჩვენ საშუალება, ხო? აი ასეთი კომუნიკაცია თუ არ იყო და იყო აი ერთად ესეთი დაპირების ფორმა პარტიის მხრიდან, ამ შემთხვევაში შეიძლება ეს დადასტურდეს, რა თქმა უნდა. თუმცა ეს რა თქმა უნდა გამოძიების საკითხი არის და შეიძლება სხვა ბევრი ნიუანსი იყოს, რომელმაც ან ასე ვთქვათ, პოზიტიური გავლენა მოახდინოს ამ პროცესზე და თქვათ, განაცხადოს, რომ ეს არ იყო ამჩევლის მოსყიდვა, ან პერიგი ნეგატიურად კიდევ უფრო გაამყაროს გარკვეული ეჭვები, რომ ეს იყო ამჩევლის მოსყიდვა. იგივე აი მერაბიშვილის ფაქტს თუ გავითვალისწინებთ, მერაბიშვილის შემთხვევას თუ გავითვალისწინებთ, აი ამ შემთხვევაში დაუშვათ, რომ არ ყოფილიყო ხელშეკრულების გაფორმება და თუნდაც სიტყვერი დაპირება ყოფილიყო, მით უმეტეს რომ ვაშალომიძე ყოფილი მაღალჩინოსანი არის. ამ შემთხვევაში იქნებოდა გაჩნდებოდა თუ არა მსგავსი ეჭვი? ხო, ამ შემთხვევაში ხა ზეპირად რომ გაკეთებულიყო, დიდი ალბათობით შეიძლება არანაირი პრობლემა არ იყო, იმიტომ შეიძლება უარ უფრო დიდ რაღაცებსაც პირდებიან, რა თქმა უნდა, ხო, ზეპირად, მაგრამ როდესაც აი ხელშეკრულება არის ინდივიდუალური ხელშეკრულება კონკრეტულ ადამიანთან, მის სახელზე გვარი პირადი ნომერი უნდა მიეთითოს, აქ მეორე მხარეს არის პარტია და არა რომელიმე თქვა ადმინისტრაციული ორგანო, ხო, მაგალითად თვითმმართველობა ან აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ნებისმიერი ასე ვთქვა სახელმწიფო უწყება, რომელსაც აქვს კომპეტენცია რომ ეს გააკეთოს, ხო? ამ შემთხვევაში კიდევ უფრო მყარდება ეს ეჭვი, რომ შეიძლება იყოს ამომრჩევლის მოსყიდვის. ამიტომ ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანია ჩვენ მოწოდებას გავაკეთეთ ამ განცხადებაში, რომ პარტიებმა მაქსიმალურად აქცენტი გააკეთონ აი ამ პროგრამებზე,
უფრო გააკეთონ აქცენტი ბიუჯეტის სამაულ განაწილებას და ისაუბრონ აი ამ ენით, ბიუჯეტის ენით, პროგრამების ენით ისაუბრონ და მაქსიმალურად ეცადონ, რომ აი ასეთი ტიპის ინდივიდუალურ ხელშეკრულების გაფორმება იქნება პარტიის სახელით, რაღაცნაირად გავსი საქმიანობა, შეზღუდონ, რათა არ გაჩნდეს მე გარკვეული ეჭვები და საფუძვლები აი ამ საკითხზე რეაგირებისა, იმიტომ რომ რეალურად ეს შეიძლება ძალიან სერიოზული პრობლემა აღმოჩნდეს საარჩევნო გარემოსთვის. Titon am sarchino subjektebisvisats ratkma unda, imetrom sakmaot dzime sanktsiebi ares gatolesnebuli chvens kanondeblobashi amorchvis. Ne, khai sanktsiaze menda kitkhot, ai dadasturobis shemtkhovashi tu dadasturda amorchvelis mosqidvis mtsdeloba, am shemtkhovashi sanktsia ra ikneba. Amorchvelis mosqidvis mtsdelobis shem mtsdelobis dros, anu itolisnebs sarchino kodeksi imas rom moixsnas saertot registratsiidan partia sarchino subjekti. ამ სასამართლო წყვეტს, ან თუ ეს თქვა ცესკო გადაწყვეტს და ამის ასე თქვა მის გაწყვეტება იქნება ის, რომ ეს არის მოსყიდვა სასამართლოში წავა ეს кейსი, ამ შემთხვევაში სასამართლო გადაწყვეტს შეიძლება მოიხსნას კიდეც, ხო? ანუ ამ შემთხვევაში ლაპარაკია კანდიდატზე თუ მთლიანად პარტიაზე? მთლიანად პარტიაზეც არის საუბარი, გააჩნია რა ტიპის დანაშაული იქნება, ანუ რა დოზით იქნება ეს მოსყიდვა, ამაზე იქნება რა თქმა უნდა დამოკიდებული, თუ რაღაც მოსყიდვა არის ან ინდივიდუალური ვიწრო ჯგუფზე განკუთვნილი, ეს შეიძლება არ ჩათვალოს თქვა სასამართლო საქმეს საფუძველს რომ მოიხსნას მთლიანად პარტია, მაგრამ შეიძლება თუ დიდ მასშტაბებთან გვაქვს საქმე, ამ შემთხვევაში შეიძლება ეს ჩათვალოს, ხო? ამიტომ საკმაოდ ძიმე შეიძლება იყოს ეს შედეგი, რა თქმა უნდა ჩვენ არ გსურს რომ არც ერთი პოლიტიკური პარტია ასე თქვა აი ასეთი საფრთხის ქვეშ დადგეს და სერიოზული ზიანი მიადგეს ასე თქვა საარჩევნო გარემოს კონკურენტუნარიანობას ასე თქვა. გარდა ამისა, სისხლის სამართლის დანაშაულიც შეიძლება იყოს სამორჩევლის მოსყიდვა და სამსხვილო პატიმრობასაც კი ითვალისწინებს სამორჩევლის მოსყიდვის მუხლი. ამიტომ საკმაოდ ძიმე შეიძლება იყოს როგორც პარტიისთვის, ასევე კონკრეტული ადამიანებისთვის, თუნდაც ლევან ნატროშვილიზე აქ საუბარი. და ციხესაც კი თვალისწინებს და როგორც ვიკითხეთ, ივან მერაბიშვილი ამისთვის მათ შორის არის. იმყოფება ციხეში, ამიტომ რა თქმა უნდა ძალიან მთხილად უნდა იყვნენ პარტიები ასეთ საკითხებთან დაკავშირებით და მაქსიმალურად უნდა ეცადნენ, რომ მათი საქმიანობა იყოს კანონის.